ასოციაცია გაენათის მიერ განხორციელებულ პროექტებზე რეგიონის მასშტაბით კონფერენცია სასტუმრო ანეკლიაში ჩატარდა. ასოციაციის ხელმძღვანელმა ეკატერინე მაჭავარიანმა უკვე გავლილი სამუშაოები შეაჯამა და სლაიდების საშუალებით მონაწილეებისთვის ვიზუალური ეფექტიც შექმნა. ასევე შეჯამდა ქალთა კლუბისა და ლიდერ ქალთა კლუბის საქმიანობაც. შეხვედრის მიზანია საზოგადოებას გავაცნოთ იმ პროექტის მიზნები და ამოცანები, რომელსაც ასოციაცია გაენათი განახორციელებს 2013 წელს. პროექტის მთავარი ამოცანა ქალის როლისა და მნიშვნელობის გაძლიერება, გაწყვეტილების მიღების პროცესში და პოლიტიკურ პროცესებში. კონფერენციაზე ასოციაცია გაენათის სტაჟიორმა შვედმა სოფია სტრაიუმმა საკუთარი ქვეყნის მაგალითზე ისაუბრა ქალთა ჩართულობაზე პოლიტიკურ ცხოვრებაში. მანამ შეხვედრას მიზანმიმართული და ნაყოფიერი უწოდა და აღნიშნა, რომ საქართველოს მაგალითი გენდერული ძალადობის საკითხებზე აუცილებელია კვლევებში აისახოს. ძალიან მოხარული ვარ დღეს ვესწრები ამ შეხვედრას. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავიგო საზოგადოების შეხედულება გენდერულ თანასწორობაზე, თუ როგორ ფიქრობ საზოგადოება დაძლიოს ეს პრობლემა და მიაღწიოს გენდერულ თანასწორობას. გენდერული თანასწორობა და ქალთა მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში ის მთავარი თემა იყო, რაზეც საინტერესო და ცხარე დისკუსია გაიმართა. შეხვედრის დასასრულს ასოციაცია გაენათმა 2013 წლის პროექტების პრეზენტაციაც გამართა. დაისახა სამომავლო გეგმები და მიზნები, რომელზეც დაყრდნობითაც ასოციაცია ამ კუთხით უფრო მეტ მუშაობას გასწევს და ჩართულობის არეალის გაფართოებასაც გეგმავს.